Modernisti, ფერმწერის, გრაფიკოსის და ურბანული პეიზაჟის ჟანრის ერთ-ერთი დამამკვიდრებლის ელენე ახვლედიანის დაბადების დღისადმი მიძღვნილი გამოფენა დღეს თელავში. მისივე სახელობის სამხატვრო სკოლის წინ მოეწყო. ელენე ახვლედიანის ნახატების გვერდით ქალაქში სხვადასხვა მხატვრების და სამხატვრო სკოლის მოსწავლეების ნამუშევრებიც გამოიფინა, რომელსაც თელავის საზოგადოება გაეცნო. ღონისძიებას ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ელენე ახვლედიანი თელავში 1901 წელს დაიბადა. Მხატვრის ბიოგრაფები ხშირად აღნიშნავენ, რომ მისი ნახატები პირველად ელენეს მასწავლებელმა, ცნობილმა მწერალმა ვასილ ბარნომმა შეამჩნია. Ეს არის აი ესეთი ფართო მასშტაბის პირველი ღონისძიება, რომელიც პანდემიის მერე ელენე ახვლედიანის სახელობის სამხატვრო სკოლის ინიციატივით მოეწყო. Ქალბატონ ელენეს დაბადების დღეა და ყველა მისი შემოქმედების თაყვანისმცემელს ულოცავ ამ თარიღს და ჩვენ აქ ვხედავთ ახალგაზრდებს, რომლებმაც არამხოლოდ საკუთარი ნამუშევრები, უკვე მზანამუშევრები გამოფინეს, არამედ ცოცხლად მიმდინარეობს პროცესი. Ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობის, ასე ვთქვათ, სანახაობა, იმიტომ რომ აი ჩვენს თვალწინ ფერის და ხაზის ენაზე იქმნება ახალი ძალიან საინტერესო ნამუშევრები. 18 აპრილს არის ელენე ახვლედიანის დაბადების დღე. Თელავის სამხატვრო სკოლა ატარებს ამ სტატუსს, არის ელენე ახვლედიანის სახელობის და ჩვენმა მოსწავლემმა გადაწყვიტეს მოეწყოთ გამოფენა პერფორმანსი ამ დღესთან დაკავშირებით. ბავშვები სწავლობენ გამოფენის კულტურას, მუშაობენ ფერწერაში, გრაფიკაში, აკეთებენ ჩანახატებს. ელენე ახვლედიანი იყო თელაველი მხატვარი და ამიტომ ყველა თელაველს ულოცავ დღევანდელ დღეს. Უკვე ერთ წელი აქ ვსწავლობ. ელენე ახვლედიანის დაბადების დღეა და გამართ გამოფენა. Ჩვენმა სამხატვრო სკოლამ გადაწყვიტა, რომ ესეთი გამოფენა გაეკეთებინა და ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს.